Liluashvili da Chkhartishvili, vin parvelobs sanktsirebul rusul gemebs sakartvelos sportebshi, natsionaluri mozdraoba Ivanishvilis mtavrobas umdzimes braldebas uqenebs. Galpis mier sakartveloshi shemotanili Rosneftis satsovis skandali gasda sakartvelos mashtabebs. Kitkhobi Ukrainashits akt. Opozitsiis informatsiit Rusets sanktsiebisagan tavis aridebashi piradat susis uprosi ekhmareba. Petro Kassi რომელიც ყიდულობდა აქამდე როსნეფტიდან ამ ნავთობს და შესაბამისად ჰქონდა თანამშრომლობა დღეს უკვე არის დასასანქცირებელთა სიაში და პანდორას ყუთი გახსნილია მინდა პეტროკასის შესაძლოა პირველი ქართული კომპანია გახდეს რომელიც ოკუპანტებთან თანამშრომლობის გამო დასანქცირდება უკრაინულ შავ სიაში გალფის მფლობელი კომპანია უკვე შეიყვანეს და დაჩქარებული წესით სანქცირებასაც უპირებენ მიზეზი რუსული როსნეფტისგან საწვავის შეძენა ოპოზიციაში აცხადებენ რომ სანქცირებული პროდუქციის შემოტანას ხელის უფლების მაღალჩინოსნები მფარველობენ. Galfis თავარი პატრონი საქართველოსი მიკი მოკიბის გარეშე არის ბატონი ლილუაშვილი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი რომელმაც თავის დროზე ბატონი ვლადიმერ ხუნდაძე დანიშნა ფინანსთა სამინისტროში რომელიც კურირებს საბაჟოზე ამ ტვირთების გატარება არ გატარების საკითხს და ასევე მნიშვნელოვანია ფოთის პორტში ერთი ფეოდალი კაცი ბიძინა ივანიშვილის თავარი საყრდენი ვანო ჩხარტიშვილის ინტერესები რომელიც ასევე უზრუნველყოფს ფოთის პორტში მსგავსი ტვირთების მიღებას უკვე დადასტურებულია რომ რუსულმა ნავთობმზიდმა ჰარმონიამ რომელიც ფოთის პორტში 19 ივლისს პორტკავკაზიდან შევიდა გალფისთვის რამდენიმე ათასი ტონა როსნეფტისგან შეძენილი დიზელი შემოიტანა გემი კომპანია პრაიმ შიპინგს ეკუთვნის ეს კომპანია კი თავის მხრივ სანქცირებული როსნეფტისა და სბერბანკის საკუთრებაში მყოფ ჰოლდინგში შედის ოპოზიციაში ამბობენ რომ აქვთ ინფორმაცია სანქციებისაგან თავის არიდების სხვა ფაქტებზე რომელიც ფოთის პორტიდან და თავისუფალი ეკონომიკური ზონიდან ხდება უნდა იცოდეს ვანო ჩხარტიშვილმა პირადად ფოთის პორტთან დაკავშირებით, თავისუფალ ინდუსტრიულ ზონასთან დაკავშირებით, სადაც ფაქტობრივად გადასახადებს არიხტის და იმასთან დაკავშირებით, რომ ის არის მთავარი საყრდენი, მათ შორის როსნეფტის და პეტროკასის, როგორც ფოთის მთავარი ფეოდალი, იმის რომ ეს სანქცირებული ტვირთები მოხდეს საქართველოში და ასევე საქართველოს გავლით ხმელეთით მესამე ქვეყანაში ჩვენ უახლოეს პერიოდში ამ თემებთან დაკავშირებითაც გვექნება კონკრეტული კვლევები და მტკიცებულებები რუსული საეჭო ტვირთების გადაადგილებას უკვე თვეებია სწავლობენ ანტიკორუფციულ მოძრაობაში ამბობენ რომ ქვეყნის ლოგისტიკური ცენტრები ჩართულები არიან ამ პროცესში რის შესახებაც არასამთავრობო ორგანიზაცია პერიოდულად აწვდის ინფორმაციას საერთაშორისო პარტნიორებს ანტიკორუფციული მოძრაობა მუშაობს ძალიან აქტიურად იმაზე რომ ყველა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორი იყოს საქმის კურსში იმ გვერდისაულის ფაქტების შესახებ სანქციების გამგვერდისაულის ფაქტების შესახებ რომელიც ფიქსირდება სისტემატურად საქართველოში რადგანაც ოლიგარქიული კლანი რომელიც მართავს ჩვენ ქვეყანას თავის მიერ მართული სამთავრობო სტრუქტურებით და კომპანიებით ჩართული არის სანქციების გამგვერდისაულის პროცესში რაც დამტკიცდა და მტკიცდება პეტროკასის შემთხვევაში მიუხედავად ფაქტებისა ხელისუფლება ჯიუტა დამტკიცებს რომ საქართველო სანქციებისაგან თავის არიდების სივრცე არ არის და არც გახდება. ეს არის გამორიცხული ჩვენი ხელისუფლების პირობებში. ცხადია, ამას ძალიან ეძებენ ჩვენი ქვეყნის წრები, რომ იპოვონ გარკვეული რაღაც ხელები ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ვითარება აჩვენებს იმას, რომ მთელი ამ ხნის მანძილზე როგორი მანკიერი მცდელობებიც არ ჰქონდათ მათ ისტორიული მცდელობები, ვერაც ერთი არგუმენტი ვერ დადეს. Იმ დროს როცა ცივილიზებული მსოფლიო უკრაინაში წარმოებული ომისთვის რუსეთს სანქციებს უწესებს, რუსეთისგან ოკუპირებული ქვეყანა რუკაზე საეჭო სივრცედ უკვე მოინიშნა. ქვეყნის ხელისუფლების ქმედებები კი დასავლეთის დაკვირვების ქვეშ მოექცა.